დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ ლატაფას ბრენდთან დაკავშირებით. ბოლო დროს მივიღეთ საკმაოდ ბევრი ახალი არომატი, საკმაოდ ბევრი კლონი და ვფიქრობ, რომ ეს ვიდეო საინტერესო იქნება თქვენთვის. მოგეხსენებათ, ლატაფა ქმნის მიმსგავსებულ არომატებს სხვადასხვა ბრენდების, ორიგინალური შეფუთვები აქვს მისი ყუთები, მაგალითად, ამ კონკრეტული ამეთვისტის ყუთი გამოიყურება ასე. რა თქმა უნდა, ყველა მათგანს აქვს ჰოლოგრამები. სამ დეში. ეს არის ხამრა ქახვას ყუთი, რა თქმა უნდა, ყველას ყუთი აქ არ მოვიტანე, უბრალოდ წარმოდგენა რომ შეგექმნათ, როგორი ორიგინალური ყუთები აქვს ლატაფას ამ კონკრეტულ პოზიციებს. ეს არის Mahir Black Edition, ეს კი ასადი, რა თქმა უნდა, ჰოლოგრამით. ახლა დავიწყოთ თითოეულ მათგანზე საუბარი. ეს არის ასად ზანზიბარი, რომელიც საკმაოდ უცნაური არომატია, მხოლოდ მამაკაცისთვის, მაგრამ ჩემი აზრით ამას ქალბატონიც სიამოვნებით მოიხმარს. სასიამოვნო, ოდნავ მომძიმო, უცნაური არომატი. დიდად არაფერთან არ გამიიგივებია და არ დამემსგავსებია ეს კონკრეტული ასადს, რაც შეეხება, ეს გავს კრისტიან დიორის სავაჟ ელიქსირს, საკმაოდ არის საკმაოდ მამაკაცური. ვალენტინო ბორნ ინ რომას მიმსგავსებული არომატი ლატაფა იარა, მხოლოდ ქალბატონებისთვის. დიზაინები ლატაფას ასადს, ასად ზანზიბარს, იარას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქვს ერთი და იგივე. ბულგარის ერთ-ერთ კონკრეტულ პოზიციას გავს იარა მოი და იარა ტუს კი პაკო რაბანის ფემს, რომელიც საკმაოდ პოპულარულია ბოლო დროს. ეს კონკრეტულიც არაფერს არ გავს, საკმაოდ სასიამოვნო და გრილი ხილისებრი და კენკრის არომატი აქვს. რა თქმა უნდა, ამასაც ყუთი აქვს ასეთი, როგორც Oud for Glory-ს. Oud for Glory-მდეც მივალთ, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ამეთვისტს, ეს ყუთი არის ამეთვისტის, ეს კონკრეტული გავს ინიციო side effects, აქვს საკმაოდ unisex სასიამოვნო, ოდნავ მომძიმო არომატი, რაც შეეხება Oud for Glory-ს, Oud for Glory არის მძიმე, გავს ინიციო Oud for Greatness, როგორც ფლაკონით, ასევე არომატით. ყველასთვის ნაცნობი ხამრა. ხამრა საკმაოდ გემრიელი, მოტკბო, მძიმე არომატია. რაც შეეხება ხამრა ქახვას, ამ ორ შორის განსხვავება არც თუ ისე დიდი არ არის, ამას ყავა აქვს დამატებული, არის საკმაოდ მდიდრული ეს კონკრეტულიც, როგორც ხამრა. ჩემი აზრით, როცა მომხმარებელს აქვს ხამრა, არასდროს არ იყიდის ხამრა ქახვას და პირიქით. იმიტომ რომ ხამრა და ხამრა ქახვა საკმაოდ გავს ერთმანეთს. რაც შეეხება ლატაფა ამერალ უდ ინტენს უდს და არა ამერალუდს, ეს კონკრეტული გავს მარჯიელა by the Fireplace თითქმის ერთი-ერთში. ლატაფა Confidential Platinum არის შანელის Allure Homme Sport-ის კლონი, საკმაოდ მიმსგავსებული ო დე პარფიუმი ქრი დამეტუსის მიმსგავსებული არომატი ეს კონკრეტული, ეს ყველასთვის ნაცნობია და სხვათა შორის ამაც და ამას აქვს ყველაზე ბიუჯეტური ფასი მაჰირ Black Edition ორტო პარიზის ტერონის მიმსგავსებული მძიმე უფრო მამაკაცური unisex არომატი. ქალბატონისთვის ცოტა არ იყოს უხეშია ეს კონკრეტული. რაც შეეხება ამ კონკრეტულს, ეს გავს კურკჯიანის უც სატინ მუსკს, არის საკმაოდ მძიმე, საკმაოდ არა, ძალიან მძიმე, ძალიან მდგრადი და ძალიან მდიდრული, რა თქმა უნდა, ზამთრის არომატი. ამას კი ჩემი აზრით აქვს უფრო ქალური არომატი, გავს მანსერა როუზ ვანილას და ასევე მანსერა კოკო ვანილას. მდიდრული დიზაინი და ყუთიც ეს კონკრეტული იყო ამის. ლატაფაში ჯერჯერობით გვაქვს ეს პოზიციები, რა თქმა უნდა, ორ-სამ თვეში ერთხელ ყოველთვის ვანახლებთ.